Gavis borod kavre pot zalien magari agmo chene bia zalien magari magalitat me kavre pom avisat ar gagigiat tu ras nishnas banani tko nekhla gaigebt ras nishnas banani banani aris gasagebi me kavre pom rogorc vashli gasinja evam ise gavsinjet banani akhla chven me kavre pom es aris Ise sasupaveshi shemqvani gasaghebi, romelits kodia megobro, chveulebrivi kodi, romelits aseve mogvatsoda chven, vin mogvatsoda Narimanma mogvatsoda chven, vin aris Narimani? Narimani aris mepe, ratua mepe iset Narimani megobrebo, imiton rom pirveli man shiago kari, rato imiton rom man mogvatsoda momitanet banani itkhoda adamiani da, meore vin shiago kari Vins miutana banani. Da, șeiuhana, quella, vins gaigers banani, smishna lobas. Echa? Echa gavigot raris banani. Echa magalda teuzis chanchkshi chasmuli banani. Chon gwimhels, quella im saidu lobas. Razetaris teli e saubari. Vepriest ausanshi, sacharibashi, adamianshi, psychologiashi, da ase, shemtekme gobrebo. Facebook se dau poste echa, gantav se bui. Ciunchi, antevzis, ciunchi, tu rasnișnau da web, hist, haus, anime adrese, certițele sunt orițele sunt amazu, sau obrobit, quentan magram, magram, mașini, vergagi, kagebine, bitimitor, bolum de mic armesmoda, sau araude, timitor, arconda gasarebi, banani, arconda codi, banani, arisigive, anbani, megobrebo. Tu sadzis, es banani, isit sa desa interesua, tu rogorune, chajdes, da sadna chajdes, banani, rom gaigo, am codis, zirita, dimnișnoloba, auzile pele, megobrebo, ihos teuzis pha, isit rado, megobrebo, teuzis pha, aris Ieso Criste simbolo. Da tu Iesus Hristos simbolul da sau tevzis pras, mașin șen gaigeb sadaris anbani motavsebuli anu banani, umagles gonshi aris motavsebuli romelis, shemdeg Nariman ukavshideba tu shen Narimani da anbani gaertianebuli gaqs am skemis mihedvit, ese igi shen khar guli goneba da sulshi, guli goneba da sulshi. Anu, shekruli gaq uke samkutxedi romelis autsilebelia Kriste gveubneba, shen Miahce, umahles snobiereba, șen miahce, șem snobiereba, stuki șen, gunsa da gonebas, gaertiane, baho, geuble, baho, ciule, privian, bavia, megobrebo, stuki șen, gaertiane, guli, goneba da suli, gun, suli aris, gonsa da guls, șoris, motause, buli, megobrebo, da soret, banani, Narimanis, banani, geuble, ba amas, rom, șven, vzivart. Tuki bananis cnobierebas vaxsevt ez aris ert-ert-i figura vepris qausanshi ai am skemis mikhedit romelis davposte uko kvemot chemtan suratebis saxit aris tinatini romelsats gaertianebuli aqs guli goneba da suli danarchenebi megobrebo danarchenisi personazhebi arian an zan shors chreti anu kargat mkhedvelni vnebashi chamqopni kargi muazrovneni metsnierni qvelaperi magram ver gaertianes ve ara agt gaertianebuli tinatinis mzgavsat guli goneba da suli tavat nestan darejanits ki ar aris bananis mplobeli khvdebi it magram nestandarijani aris kargi metqveli mas sheuzlia metqveleba anu gamokhatva tavisi arsis naklebad aris nebit motsuli kho ai am skemis mikhedit zalyan kargat mikhvdebit visats ekhla ga kidev chakrebi esmis ras nishnavs chakrebi romeli chakra ras ukavshirdeba romeli energetikazia saubari da ase shemdeg am tevzis mikhedit megobrebo bananis mikhedit anu pçqalebshi bananis mikhedit banani igivi anbania Ogunduna isode motavsebuli sad aris banani da tu ki shen am banans motavseb tevzis tavshi umagles gonshi ratom icit megobrebo banani ratom motavs da umagles gonshi imito ro pirlad tu sitqa iqo ani ani unda iqos motavsebuli autsilebla tevzis piris veltan anu tu tevzis piris veltan dasov shen anis da shemdeg gans dasov ganze mashin ani bani gani motavsdeba Gunis donshi, anu, echlam, ai, echlave, gaciunept, megobrevo, razia saubari, agdav postau me, chems teus, uprustorit, chwens teus.
ეს არის ჩვენი სქემა, რის მიხედვითაც ჩვენ ახლა ვიმსჯელებთ ალბათ. ნახეთ მეგობრებო, ანიზის თევზის პირზე, ხო, პირველი. ამინდო რა მე მდორა მანქანები. კარგი, მოვალე ხლა და ჩაგირთავ. პირის ველზე ზის მეგობრებო, ასევე პირველი ქვია, ხო? ანიზის პირის ველზე, ამიტომ დავსვი პირის ველზე. მერე გავიდა განიზის მესამე განზე ზის და ბანი მოთავსდება ანისა და ბანის შორის. ეს არის ანისა და ბანის ხაზი, იქმნის ბანანს, მეგობრებო, ხო? გაჩნია, როგორ წაიკითხავთ, თუ ქვემოდან ზემოთ წაიკითხავთ, ანუ პირველიდან მიმავლისკენ წაიკითხავთ, პირველის მიმავლისკენ წაიკითხავთ, ხო? მაშინ გამოდის ბანანი. თუ კი თქვენ პირის ველიდან გონების ველამდე წაიკითხავთ, მაშინ გამოდის ანბანი, მეგობრებო. ანუ ამ დატვირთვით თქვენ, აი აქ როგორც ჩაჯდა ეს თევზის ფხაში მოთავსებული ანბანი, ეს არის ჩვენი გასაღები, რითიც შეგვიძლია გავხსნათ ბევრი რამ და დონი, რომელიც თვალის, ანუ სულის დონეს თვითონ თვალი განასახიერებს, ხო? თვალი არის სარკე ადამიანისა. დონი ჩაჯდა თვალში და ეს აუცილებელი იყო, იმიტომ რომ სარკი არის გამავალი და შემავალი. კარი, შემავალი კარი, რომელიც პირდაპირ სულზე მიუნიშნებს, ხო? დონი თუ ჩაჯდა მერე თვალში, აქ უკვე ჯდება ენი და ვინი ყელის არეში. ყელის არი არის, ნუ რო ამბობს ნარიმანი, რომ ვედრო, ერთი ვედრო წყალი დამრჩაო, ესე იგი ეს იმას ნიშნავს, მეგობრებო, რომ ეს დრო უკვე ამოიწურა, ანუ გათავდა, მორჩა. და რამარი ამიჩარდა გაადიდე. ეს დროდან, ანუ ყელში გაჩხერილებ. კი, ანუ ჩვენ ლოდინის დროდან გავედით, მეგობრებო, ხმა გამოვიდა უკვე, ყელი გაიხსნა, ხო? თქვენ თუ იცით და ყურიგი და გიგ და ყურა დღებით უსმენით ბატონ ჯორჯაძეს, ისიც სუმას მაგაზე ლაპარაკობდა, რომ სიტყვა უნდა გამოვიდეს, ყელი უნდა გაიხსნას და ყელი გაიხსნა, მეგობრებო, უკვე აღარ შეგეშინდეთ, ყელი გახსნილია, უკვე იბადება ეხლა ბავშვი. ანუ ალეგორიულად რო ვთქვათ, დედიკო ვერ ვთავ ამას, პატარებია ესენი, სხვა ჩავთოთ. ალეგორიულად რომ ვიმშენოთ, იბადება ეხლა სხვა ბავშვი, ნახეთ. ბანანი და ბავშვი, ბაურევია შიგნი, ანუ ბანი. იბადება სხვა ბანი. თუ ევა მშალა, ანუ ვეშ შლის, ხო? თუ ვეშ შლის, ანუ ვაშლი არის ვეშ შლა. თუ ვე მშალა, ჩვენ ვაგებთ, ანუ ჩვენ უკვე ბანანი მოვიპოვეთ. მოდი ეს გავთიშოთ ახლა. თუ ვემშალა, ჩვენ გავცდით ვედროს. თუ ვეფხის ტყავი დაიწერა, ჩვენ ვხვდებით, რას ნიშნავს ახლა ვეფხის, ვესფხა. თუ ბანანი მოითხოვეს, ჩვენ მივიტანეთ ბანანი. ხო, მოვალე ახლა. ხომ გესმით ყველაფერი, მეგობრებო? ანუ თქვენთვის ეხა ვინც მიყურებთ, ხომ ყველაფერი გასაგებია, რასაც ვსაუბრობ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის მხოლოდ იმ ადამიანთა ხვედრი, ვინც გონიერია, გონიერი. ხვდებით? ვისი ერის გონია, ანუ ვინც გონიერია, ერი კიდე რა არის? ერი არის ანბანი, მეტყველება, ყველაფერი რაც კულტურასა და ენას ეხება არის ერი. თუ შენი გონიერია, ხო? მაშინ შენ გაქვს ბანანი, ანუ ანბანის მნიშვნელობას მიხვდი. და თუ კი ჩვენ ვიცით, რომ ადამიანი დაეცა და წავიდა ვეს შლისკენ, ეხა ჩვენ ვეს დროს გავცდით მაღლა და აოცდით უკვე შევედით გონში, ანუ ბანანში, ანუ თვალის დონეში, ანუ ჩვენ აქ ვართ, მეგობრებო. აქ აღარ ვართ გაჩხერილი, ჩვენ უკვე აქ ვართ, აქ, აი აქ ვართ. ხვდებით რა შეასაქმე? ეს არის
როგორ გითხრათ, თქვენ ჯერ ვერ მიხვდებით რა არის, მაგრამ დრო და გამალობაში ყველაფერს გაიგებთ. Აქ მოხდა უდიდესი რა, ანუ ისეთი რაღაც მოხდა ეხლა, რომ თქვენ ჯერ ვერ იაზრებთ, ზოგიერთი იაზრებთ, რა თქმა უნდა, და ზოგი ვინც ვერ იაზრებს და ჯერ თვალაჭყიტილი მიყურებს, ხო, გვიყურებს ყველას ჩვენ ვინც ვიაზრებთ. Ეხლა ისეთი რაღაცები ხდება, ეხლა რაღაცებს ფარდა ეხსნება, ყველაფერი უკვე ნათელი ხდება, როგორც იესო ქრისტემ დაგვიბარა. Მოვა დრო, აეხდება ყველაფერს ფარდა, გამოვა სინათლე გარეთ და სინათლე გამოსულია, მეგობრებო, გამოსული მზე, მზე უკვე ბრწყინავს. ეხლა თქვენამდეც მოაღწევს ეს ბრწყინვალება, მოაღწევს, კი. მიხარია მეც, იმიტომ წე რამდენ ლაიფებს, თორე ისეთი სიხარულია, რომ ამ სიხარულს გული არიტევს ნებისმიერი თქვენგანი. Მეგობრებო, ჩვენ ერთნი ვართ, ყველანი ვინც ჩვენ ბანანი მოვიპოვეთ, ხო? და ნუ გეგონებათ, რომ მხოლოდ ერთმა მოიპოვა ბანანი. ჩვენ მთლიანმა კაცობრიობა მოვიპოვეთ ეხლა ბანანი. როგორც ვაშლი ჩაგვთხარეს პირში, ისე ჩვენ ვესროლეთ ეხლა ბანანი თავში. ხვდებით რა შეასაქმე? ხო, ხვდებით რა შეასაქმე? ვის ვესროლეთ ბანანი თავში? Ვის და იმას, ვინც ვე გვაშლევინა, ანუ ვინც ვაშლი გვაჭამა. ხო და მეგობრებო, ეგ არის რა, ეგ არის ყველაფერი. მთელი ამდენი თამაში, ამ კაცობრიობის რაღაც დაწერილი, რაღაც დაპროგრამებული თამაში, გავიგეთ რას ნიშნავს, გავიგეთ, აგვეხსნა ფარდა, ფარდა გადაიწია და გამოჩდა მზე. ჰუფ, რა მაგარია. Პასტერიზებული რძე და ბანანი. Пастеризебული რძე და ბანანი არის ეს გასაღების კოდები რა, რომლებიც მოგვაწოდა ნარიმანმა. Და ვერ გეტყვით, ვერ გეტყვით, მართლა ვერ გეტყვით, რომ არსებობს ადამიანი ამ დედამიწაზე, რომელმაც ეს კოდი გახსნა. Ეს არის ნარიმანი. გეუბნებით რა. Ანუ იმიტომ არის მეფე ნარიმანი, რომ მან გახსნა პირველმა ეს კოდი. ხვდებით რა შეასაქმე? Ai egaris. Tore eha banani vin miutana ეგ უკვე მნიშვნელოვანი აღარ არის. Თავარია მან მოგვაწოდა ეს კოდი. Და იქ რა თქმა უნდა თავისავად ეხა ჩვენ ხო ერთნი ვართ არა და გაიხსნა. მარტო მე კი არ ჩე მე ანუ მარტო მე კი არ მეკუთვნის ეს ბანანი რომელმაც მივიტანე. Ყველას გვეკუთვნის ეს ბანანი. Იმიტომ რომ ყველა ერთად მივახციეთ ამას. იცოდეთ რა. Იმიტომ რომ ერთობლივად მივახციეთ ამას. Მე როგორ მივედი ნარიმანთან, არ ვიცი. Ანუ ეხა როგორ გითხრათ, მე როგორ მივედი ნარიმანთან და მარიამის საშუალებით. მარიამს უნდა შევხვედროდი ნარიმანის ეზოში. ნარიმანის ეზოში რო ვიყავი, ვიკითხე ნა მარიამი თუ იყავ. მითხრეს რომ შეიძლება მაღლა არისო. მაღლა ავედი და მარიამი არ იყო. იქ ჩამოვედი, იქ სხვა ადამიანი ნახე, ჩამოვედი, მე სხვებთან ვისაუბრე. მე სხვებთან საუბარში მოვიდა სხვა იდეა. ის და მე ავედით ისევ მაღლა ნახეთ რა კოდებს ითხოვს ნარიმანი. მეგობრებო, ნუ გონიათ რომ მე რო ნარიმანს ვამბობ, ხო, ეს შეურაცხყოფაა ნარიმანისთვის, პირიქით, არა. როდესაც ნარიმანი თავისას უწოდებს ნარიმანს, ეს არანაირი შეურაცხყოფა არ არის ნარიმანის. არანაირი, იმიტომ რომ თავისას თუ უწოდებს ადამიანი, შენ ვერ შეურაცხყოფ მას იმ სიტყვით, ხო? ამიტომ მეგობრებო, ამიტომ მეგობრებო, მეფეს თუ დავამატებთ, ხო, მეფეს თუ დავამატებთ, ეს უკვე იმას მიანიშნებს, რომ შენი ძახი შენ თავზე, რომ მე ვარ ფეში, ფი არის უსასრულობა, და თუ კი შენ იმ კოდს მოიპოვებ, რომელიც გიშვებს ისე უსასრულობაში და უკვდავებაში, მაშინ შენ ამბობ რა, მე ფეში ვარ უკვე, მე ფეში ვარ, ანუ მეფე ნარიმანში ვარ, ხვდები? შენ ერთი ხარ მასთან. Როგორ გითხრათ, ეხა ზოგიერთი ადამიანი ეხა ვინც ნარიმანის გაგებაში არ არის, რას ნიშნავს, ხო? ვიღაცას გონია რომ ფანატიზმში ადამიანი, ის ნარიმანის სექტა შეიქმნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მე მინდა გითხრათ რა, რომ აქ სექტა არაფერ შუაშია, მეგობრებო. აქ არის ცნობიერებასთან საკითხი. ჩვენ ვაცნობიერებთ ჩვენს ქართულ ანბანს ამით, ხვდებით? Tu ქართული ანბანის და თუ შენი ენის ამენის
მნიშვნელობა არ იცი, შენ ვერც რელიგია, ვერც ერთ რელიგია ვერ გაგანათლებს ვერც ერთი. შენ ვერც ერთი გურუ და მჩხიბავი ვერ გაგანათლებს, არამედ შენ გაგანათლებს მხოლოდ ერთი, ეს ენა, ამენით. Ani da hoe. Ra de. Ionilain. Moale khar. Magram imasat ambobda Evropashi tu shevedit da viqupebito ar unda shevidet. Kho, Evropa aris vashli, anu shla. Eva, kho, Eva tu tsavikitxet, Eva shlis vashls. Tu chven tsavikitxet V, kho? Mashin chven მივდივართ ბანანისკენ მაღლა. აი კიდევ ერთხელ განახეთ ამ სქემას. ეხლა აქ ასმათი დავწერე, იმიტომ რომ ასმათი არის ძალიან გულწრფელი ადამიანი, ნახე. მართალია მას ჯერ ბანანი ვერ მოუპოვებია, მაგრამ გულში არის თლიანად თანინში არის. ხოლმე ჩავდე კარგი. თლიანად თანინში არის, როცა თინათინი, აი ახლა ჩავწერ თინათინს. იქ ხარ? აა გავადიდო ეს? ბავშვებსაც უნდათ თავის დრო. თინათინს დავწერე ხო? Ეხლა დავწერ მე თინათინს. Სად არის თინათინი? სანწავიდო, სანწავიდო. ეს არის თინათინი, მეგობრებო რა. რა გაიგეთ აბა თქვენ? აი მაგალითად თინათინი მეორდება სამ კუთხეში, ნახე, თან ინი მერე ანი, თან ინი, გადის ანბანს. და ჩავთე. ნუ გაჩანთე. ალი ძი არ დავაჭილე. რაც დავაჭილე. გაგიდე. და ლამინე. ხო, გიგო ახლა ვერა. ანუ ეს არის ჩვენი მოცემულება. რომლითაც ჩვენ ვიგებთ ყველა იმ კოდს, რაც ვეფხისტყაოსანშია დაწერილი. ეხლა მოდი ესე ვთქვათ რა. ზოგიერთი ამბობს რომ ჯერ არ მოგცემია გასაღებიო. მოდი ესე ვთქვათ, ჯერ რომელი გასაღებიც მოგვეცა, იმით ვიმსჯელოთ. შეიძლება ამაზე კიდე სხვა გასაღებებიც არსებობს, ამაზე უფრო მაღალი, მაგრამ ჯერ რა გასაღებიც მოგვეცა, იმით ვიმსჯელოთ, იმით განმარტოთ ყველაფერი. გავიაზროთ, რას ნიშნავს ეს ყველაფერი და მერე კიდე შეიძლება სხვა გასაღები მოგცენ, ხო? ჯობზე მჯობნი არ დაილევაო. თუ მჯობზე მჯობნი არ დაილევა, ესე იგი ჩვენ ყველას გვევალება იცოდეთ რა, ბანანი კი მიუვიდა, მაგრამ კიდე ითხოვს ბანანს, კიდევ არის სხვა ვერსიები ბანანის. აბა დაიწეკით, აიღეთ კალამი ხელში, დაწეკით კი არა, დაიწყეთ, აიღეთ კალამი ხელში. პასტერიზებული ძე ნიშნავს იმას, რომ პასტი დახატული ძე. ძე არის, მერე იცით, თევზი არის მისი სიმბოლო. ჩასვით ეს, ნუ როგორ თქვენ როგორც გაიგებთ რა, მე ესე გავიგეთ, თქვენ როგორც გაიგებთ, ისეთი ბანანი მიუტანეთ, ხვდები? კიდე ითხოს, ის განცხადება ჯერ კიდე გამოკრულია. და მიუხედავთ ისე, რომ ლუიზა ჯაფარიძეს მოუწერია ვიღაცისთვის, რომ თამარმა მოიტანოს ბანანი 29-იო. ანუ მე მიუტანე, მაგრამ მე არ ვიცოდი ამ განცხადების შესახებ, თურმე უთქვავს ეს. ხვდებით? ნარიმანს. და არ ვიცი, მოკლედ ერთი სიტყვით ეგ არაფერ შუაშია რა. მთავარი არის ჩვენ გვაქვს
Arapeșu așe rari, si ți-ți mai cobre, poi Luiza Japaridzem dați era tu ar dați era ganz hadeba is tu es, tavari aris ra, ro ganz hadeba iho dați erili, ho aris kide dați erili, dec arzi aris camocruli, șen modi haroț dați hrași, da mogax banani, vihața se ubneba, ho mepe narimani e ubneba vihața. Rom shen modihar 29-shi. 29-shi unda shesrulebuliqo es sakitqiqo. Am tamashis mikhedvit. Ekha sheilba sva tamashebits arsebobs, magram am tamashis mikhedvit 29-shi unda shesrulebuliqo da shesrulda. Imitom rom martlats megobrebo banani ik aravis ar moutania. Aravis. Ekha im bananze ar aris ra fizikur bananze saubari. Tken khob khvdebit rom fizikur bananze ar aris ik saubari. Rotsa pchqalebshi tser adamiani am sitqvas es sva gagebit igulisxmeba. Da rotsa sva gagebit igulisxmeba, shen gevaleba sva gagebis banani miitano ik. Da ara an bani khvdebi inakhe მე რომ მივსულიყავი იქ და მეთქვა მოვიტანე ანბანი მეთქი ხო? არ იქნებოდა ბანანი, ეს იქნებოდა ანბანი. მაგრამ მე მივიტანე ზუსტად ის უთხარი, რაც მოითხოვა. ბანანი მიუტანე მე. ხვდებით და მე რომ ჩავედი დაბლა და ამოვედი, აქ უკვე იცვალა სახე. გადატრიალდა და ზემოდან ქვემოთ კითხვა მეგობრებო ბანანის. Არის ანბანი, ანუ გამოდის რომ პირდაპირ მოითხოვა ანბანი ამომიტანეო მე. ხვდებით? Აი ეს არის თამაში. Ეს არის ერთგვარი თამაში, რომელიც დაგვავალა ქრისტემ ითამაშეთ ვითარცა ბავშვიო და ჩვენც თამაშობთ. Არავინ არ უნდა მიიღოს ეს დაზაფრულად, რომ იქ ვიღაცას შეეშინდება, იქ ვიღაცა რაღაცა თავში ჩამარტყავს. ჩამარტყავს ბავშვები ხან თავში ურტყავენ ხოლმე ერთმანეთს, ხან ერთმანეთს სემენ, ხან ერთმანეთს ეხუტებიან და ეს არის ბავშვური თამაში. Razet gvitkhra Khristami mibazet bavshvebso, kho? Chven sheilba vichkhubot, davartqat ertmanets, sheilba gavebutot, magram sabolot bavshvebi kho rigdebian isev. Neki nekisa, kho aris es sherigebisa. Kho? Kho da rats bavshvebi tovat, bavshurat unda movikset. Tavet ekhla tavet gitkharit sakmaris megoni. Da, Miharia, mă gobrebaro, ჩვენ gvaqs kodi. Sasupavelshi shemsveli kodi isa movipovet, mă gobrebo. Tu ki vashma gamogvagdo, ჩვენ cheguqvana bananma. Me ese fikro. Ravits, es chemi interpretatsia aris. Shemda sva interpretatsiebits arsebobs. Me aravits ar ukrzalavo, ro kondes tavishi interpretatsia. Qvelas tavishi interpretatsia aqs. Da qvelas tavishi კანონზომიერი და ყოველს თავისი ნებადართული ინტერპრეტაცია აქვს ამ დედამიწაზე ვინც კი ადამიანი არსებობს. ზოგი ერთიანდება, ზოგი ვერ ერთიანდება. ეს ინტერპრეტაციები ზოგი ერთიანდება და ზოგი ვერ ერთიანდება. ზოგი ეთანხმება ერთმანეთს, ზოგი ვერ ეთანხმება. მიყვარხართ. მიყვარხართ. მანუ ინი ყარი ვარ ხარ. მანუ ინი ყარი ვარ ხარ. ანუ ღმერთის ყარზე ვარ და ხარო რა, ეს არის მიყვარხარ სიტყვა. ინგა მარტო მე კი არ გამიხსნა мама ნიკოლოზმა, ბევრს გაუხსნა, მაგრამ ერთისგან მოითხოვა მომიტანოსო და მიუტანა. იმან მიუტანა. Ți რამდენს გაუხსნა თურმე, არ არც ვიცოდი მე, ამდენი ხალხი ალაპარაკდა უკვე. Ერთმა მომიტანოსო და როგორც ჩანს თამარმა მომიტანოსო და მართლა თამარმა მიუტანა, იმიტომ რომ მე არ ვიცოდი. ხო გეუბნები დედაჩემმა მითხრა იმ დღეს მე როცა მიუტანე მაშინ რომ ეს განცხადება წავიკითხეო, სადღაც Facebook-ზე ამომიგდო და ვერც დაგიკავშირდიო. Vertagi a dedecemi araris maxakmevs chakhetuli da saits ara interesebs da ubraud ma interesebda rato ecera tamario da Luiza Japaridze ver mivxtio ra ars Luiza Japaridze vitsi vin ariso vigatsa khoda gamarjoba kargit megobrebo gamshidobebs akha gava Simba gamodi ake